მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვექნება კითხვა პასუხი. დავიწყოთ მოკლედ რამდენიმე დღეში ერთხელ ვაკეთებ ხოლმე კითხვა პასუხს, ან რა კითხვებიც გროვდება, ვცდილობ რომ ყველას გავცე პასუხი უმეტესობას მაინც. ასე რომ დავიწყოთ, მოდი. ხო, ერთი კითხვა იყო ნევროსთან დაკავშირებით, აი ნევროზის დროს, როცა აკვიატებული იდეები აქვს ადამიანს, იკურნება თუ არა და რომელ პრეპარატს ურჩევდითო. აკვიატებული იდეები შეიძლება ახასიათებდეს სხვადასხვა მდგომარეობას, ძირითადად არის ხოლმე ობსესიურ კომპულსიური აშლილობა ქვია მაგას, როცა ადამიანს აქვს აკვიატებული იდეა და შემდეგ რაღაცას აკვიატებს ამ აკვიატებული იდეის აღმოსაფხვრელად. მაგალითად, ადამიანს ეჩვენება ყველგან, რომ არის ვირუსები და ბაქტერიები და თუ იბანს ხელებს მაგალითად მარტივად, ან თქვა შეიძლება სიმეტრია, თუ სადმე სიმეტრია არა დაცული, მუდმივად მიდის და ასწორებს. ხო, ეხა მეორენაირად შეიძლება დეპრესიის დროსაც იყოს, ადამიანს დეპრესიის დროსაც ჰქონდეს რამე აკვიატებული იდეები. ანუ ერთი მნიშვნელოვანი მანდ არის, რომ რატოა ეგ უნდა დადგინდეს, მაგრამ ყველა შემთხვევაში მთავარი მკურნალობა არის ხოლმე კოგნიტიური ბიჰევიორული თერაპია, მარტივად რომ ვთქვა, გაცნობიერება რა იწვევს ამ პრობლემას და შემდეგ ამ იდეებთან ბრძოლა, ეგ არის მკურნალობა. რა შეეხება წამლებს, ესე პირდაპირ წამლებს, რა თქმა უნდა, არნიშნავენ ზოგადად, თუ აი დეპრესიის გამო თუ არის ანტიდეპრესანტები გამოიყენება ხოლმე, ფლუოქსეტინი მაგალითად, მაგრამ ესე ვერავის ვერ ურჩევ მე პირდაპირ წამლის მიღებას, იმიტომ რომ პირდაპირ თან ეგ წამალი აკვიატებული იდეებს არშველის და არც ერთი წამალი არშველის აკვიატებული იდეებს. ანუ ადამიანმა თვითონ უნდა გააცნობიეროს, ყველაზე კაი მკურნალობის გზა ეგ არის ამ შემთხვევაში, ან კოგნიტიურ ბიჰევიორული თერაპია ქვია მაგას. მარტივად რომ ვთქვათ, რომ ხარ მებაღე, გინდა რომ ხშირად მოყვას ეს მაგალითი, მაგრამ მნიშვნელოვანია და იმიტომ რომ და მებაღის მოვალეობა არის, რომ ამოძირკოს სარეველა და დარგოს ვთქვათ კარგი მცენარეები. უნდა იპოვო პირველ რიგში სარეველა, შემდეგ უნდა თქვა, რომ ეს სარეველა, მერე უნდა ამოძირკო და ჩანაცვლო კარგი მცენარეთი. ეგრეა ზუსტად კოგნიტიური ბიჰევიორული თერაპია, ანუ შენ თავში უნდა იპოვო ის, რა, ნუ ამაში თერაპევტი ეხმარება უმეტეს ადამიანს, მიდიან ფსიქოთერაპევტებთან, ამიტომ ის ეხმარება, რომ იპოვოს ეს პრობლემა, შემდეგ იდენტიფიცირება მოხდეს ამისი, მერე ჯანსაღი ფიქრით ან ჯანსაღი ქცევით ჩანაცვლება, ეგ არის მკურნალობა. ანუ ჯამში ეგ არის მკურნალობა უფრო მეტად და არა კონკრეტული წამალი. თუმცა იქ იყო საუბარი, რომ ზოგ შემთხვევაში ომეგა 3 რაღაც ეფექტი შეიძლება ჰქონდეს, ომეგა 3 საკვები დანამატებს, ასევე აცეტილცისტეინს. თუმცა ეს აცეტილცისტეინი ახლა კვლევებია უბრალოდ, მაგალითად რა წიგნებში არ წერია, რომ აცეტილცისტეინი გამოიყენეთ, აი ხველისთვის გამოიყენება ზოგადად, მაგრამ ძლიერი ანტიოქსიდანტური მოქმედება რო აქვს, ვარაუდობენ, რომ შეიძლება თავის ტვინზეც იმოქმედოს ეფექტურად. თუმცა ამ რო შევაჯამოთ, პირველ რიგში უნდა დადგინდეს, როგორი აკვიატებული იდეები, ანუ ეს დეპრესიის გამო თუ ობსესურ კომპულსიური აშლილობა, მეორე რიგში კოგნიტიური ბიჰევიორული თერაპია. იპოვე ეგ პრობლემა, დაიდენტიფიცირე როგორც პრობლემა, დაარქვი სახელი, რომ ეს პრობლემა რა იწვევს კონკრეტულად, რა ფიქრი გაქვს და შემდეგ ჩაანაცვლე რამე ჯანსაღი ქცევით ან ჯანსაღი ფიქრით. ხო, თამარა, ხო, ისა ნინოს აქვს კითხვა, 16 წლის მოზარდს ბიჭს აქვს წითელი ლოყები, ოღონდ სუსტად გამოხატული ლოყის ქვედა ნაწილებზე, მაგრამ არ მოსწონს და აკომპლექსებს, რა შეიძლება იწოვდეს და რას გვირჩევთ ამ შემთხვევაში? ხო, ესე დროს ბევრ ადამიანს აქვს ზოგადად, ხო, მითუმეც გარდატეხის ასაკში ჩვეულებრივი ამბავია, თუ ეს არის უბრალოდ გარდამავალი, რომ გარდამავალს რაში გულისხმობ, თუ მაგალითად კონკრეტულ სიტუაციებშია, მოკლედ მაგალითად ან ზირცხვილის დროს, ან გახარების დროს, ან სიცივეში რო გავამპირქით სიცივედან რო შემო და ანუ თუ მონაცვლეობს ეს ფერი, ეს ჩვეულებრივი ამბავია და ვერაფერს ვერ უზავ მაგას. ანუ ჩვეულებრივი სისხლძარღვოვანი რეაქცია, რომელიც შემცირდება დროთა განმავლობაში თავისით და არაფერი პრობლემა ეგ არ არის. თუ მუდმივად არის ეგ სიცითლე და თუ თან კანი გაუხეშებულია და თუ გამონაყარიც არის, მაშინ ეგ შეიძლება იყოს როზაცია. როზაცია უფრო
უფრო ზრდასრულებს აქვთ თონმე როგორც წესი, მაგრამ შეიძლება რომ ამ ასაკშიც გამოვლინდეს შესაბამისად, ну, ასე დროს აი მეტრონდაზოლის კრემი მაგალითად, მაგრამ პირველ რიგში უნდა ნახოთ, უნდა გატარდეს სინამდვილეში, ეს არის უბრალო რეაქცია, კანის რეაქცია ეს და ეს ფიზიოლოგიურია თუ ეს არის როზაცია მაგალითად, რომელიც არის დაავადება, ხო? ანუ თუ კი მაგალითად კანი გაუხეშებულია იმ ადგილებში, თუ კი გამონაყარია, თუ კი ეს სიცითლე მუდმივია, მაღალი შანსია რომ ეს იყოს როზაცია. თუ არა და თუ გარდამავალია ხოლმე, ანუ ხანა აქ, ხანა რა, ანუ უბრალოდ ადვილად უწითლდება, ეს არის უბრალოდ ფიზიოლოგიური რეაქცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უძლებ. შეიძლება ზოგი არის რომ მაგალითად მწვანე ჩაის კომპრესებს, ანუ მწვანე ჩაი მაგალითად რომ დაასვლო ცოტა ხანი, გააციო და დაიდო ცოტა ხანი. Ну, антибит реакციას ამცირებს, ასევე სისხლძარღვების შევიწროებას გამოიწვევს. ამ კუთხით შეიძლება რომ შეამციროს, მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში გააკეთებ მაგას და შესაბამისად ჯამში ჯობია მიიღოს თუ ეს ფიზიოლოგიური რეაქცია. ხო, ანუ კიტრსაც იდებენ ხოლმე კიდე და კიდე ნიღაბს იკეთებენ, მაგალითად აი ეს ჰერკულეს რო ეძახით, შვრია, შვრის ნიღაბს იკეთებენ ხოლმე. თუმცა რა გითხრათ, ანუ არ ღირს თუ ეს ფიზიოლოგიური რეაქცია, ესეთი დამატებითი ყურადღების გამახვილება ამაზე არ ღირს მოკლედ რა. ჩვეულებრივად უნდა მიიღო როგორც შენ გარეგნობის ნაწილი ადამიანმა. ხო. ახლა შემდეგი რა არის? კარგი იქნება თუ გააკეთებთ ვიდეოს ჩირქიან აგნეზე. ხო, ერთ-ერთ ვიდეოს გავაკეთებ მაგაზე. ხშირ შარდვასთან დაკავშირებით. ხშირ შარდვაზეც გავაკეთებ, იმიტომ რომ საინტერესოა. შეიძლება უახლოეს დღეებში გავაკეთო. ხო, ანუ ხშირ სხვადასხვა მიზეზები შეიძლება ქონდეს. ნუ ყველაზე ხშირი მაინც ციისტიდია ხოლმე, ანუ ხშირი შარდვის, როცა ეს ბუნებრივი პროცესი არის ციისტიდის გამო, შარდის ბუშტის ანთების გამო ყველაზე ხშირად ხშირი შარდვა, როცა დაავადება მიზეზი. კბილის პასტაზე გითხარით, რომ ეხა კბილის პასტაზე სიმართლე გითხრათ, აქ არა მაქვს დიდი კომპეტენცია, ამიტომ ბევრს ვერაფერს ვერ ვიტყვი. ზოგადი რეკომენდაცია რაც არის ხოლმე არის, რომ უმეტესობა ორგანიზაციები ეს ამერიკის კბილის ასოციაცია, ესე ქვია როგორც მახსოვს, თუ ამერიკის სტომატოლოგთა ასოციაცია რეკომენდაციას აძლევს ხოლმე პტორიან კბილის პასტას, ანუ პტორს რო შეიცავდეს. ეგ არის მნიშვნელოვანი. ხო, რა შეიძლება აი უფრო დეტალურად მაგას სტომატოლოგები ხსნიან ხოლმე რა და როგორ, მაგრამ ძირითადი პრინციპი არის მოკლედ რომ უნდა შეიცავდეს პტორს, იმიტომ რომ კბილის სიმტკიცისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს აბრაზიული აგენტები აქვს კიდე, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ კბილი გაწმინდოს, მაგრამ ზედმეტი არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ შეიძლება დააზიანოს ემალი. აი ეგ არ იყოს, ან ძალიან უხეში არ უნდა იყოს მოკლედ. ხო, შემდეგი არის მადლობა, ანუ ყველას, ვინც მადლობას მეუბნებით, მე გიხდით გულწრფელ მადლობას, ძალიან ვაფასებ ყველას კომენტარებს, კითხულობ ხოლმე. ძალიან მიხარია, ვინც დადებით წერთ. ვინც არ წერთ დადებით და რაღაცაში, ვთქვათ, მეკამათებით, მაგ ეგეც მესმის ხოლმე და ოღონდ რა თქმა უნდა, შეურაცხყოფის გარეშე სრულად ვიღებ მაგ განსხვავებულას, არ არის პრობლემა, უბრალოდ შემთავარე შეურაცხყოფა არ უნდა მომაყენოთ და არ უნდა მიაყენოთ თქვენს თავს, რა თქმა უნდა. თუ შეიძლება იოდის ბადეზე გითხარით, ანუ სამსაჭი თუ შეიძლება სკანი ორგანიზმი იოდის ნაკლებობა აქვს, ეს იმართლეა. იოდის ბადეზე არის ძალიან ბევრი, უფრო მეტად ეს არის მითქმა მოთქმები, ანუ სუფთა სამედიცინო კუთხით იოდის ბადეზე არსებობს რაღაცა კვლევები, რომლის მიხედვითაც გვაქვს კონტროვერსიული შედეგები, ან ნაწილი აჩვენებს რომ რაღაც ეფექტი შეიძლება ქონდეს, ნაწილი აჩვენებს რომ შეიძლება არაფერი ეფექტი არ აქვს. ამიტომ და რაც შეეხება იოდის ნაკლებობას, დღეს იოდის ნაკლებობა თითქმის არავის არ აქვს, იმიტომ რომ იოდიზირებულ მარილს ჭამთ. ადამიანები რომ თუ მარილიან საჭმელს ჭამ, მოკლედ იოდის ნაკლებობა არ გექნება, იმიტომ რომ ის საკმარისი რაოდენობით იოდს შეიცავს, ასე რომ ეგ როგორც წესი არ არის პრობლემა. ხო,
და იოდის კლეტკებს თუ გაიკეთებთ, მალევე აღარ გეტყობათ იოდის ხეულზე, სადაც წაიშვით ნაკლებობა გაქვთ და ხო, ეგრე არ არის, რომ ისა, სადაც წაიშვით იქ ნაკლებობა გაქვთ და იქ ორგანიზმი იწევს და სხვაგან ნაკლებობა არ ქონდეს. ეს იოდი ჯამში, როგორც წესი, ხმარდება ფარისებრ ჯირკვალს, ასე რომ რაღაცა განსაკუთრებული ადგილები არ არსებობს, სადაც იოდი უნდა წაისვა და იქ მოახმარს ორგანიზმი და ისე და სხვა გემნებს, ანუ ადამიანი იღებს საკმარისი რაოდენობით იოდს, იოდიზირებული მარილთას, რომ ზედმეტად იოდის მიღება არ არის, ანუ არაფერს არ. თუ ადამიანს ჭრილობა აქვს და იოდით დაიმუშავებ, ეგ რა თქმა უნდა ხა ანტისეპტიკია. მაგ ჭრილობის შემთხვევაში არის მიზანშეწონილი და გასაგები. მაგრამ ანუ ზედმეტად ხო, კიდე აი მასტოპათიის დროს არის ხოლმე, რომ არის რაღაც კვლევები, რომელთაც ვთქვათ მასტოპათიის დროს აი ანთებას ამცირებს და თუმცა ხო გეუბნებით, ანუ კიდე არის სხვა კვლევები, რომელთაც არ დასტურდება მისი ეფექტურობა, ან ზოგ შემთხვევაში მუშაობდა, ზოგ შემთხვევაში არა. ამიტომ უნივერსალურად ვერ ურჩევ ადამიანს, თუმცა შეიძლება რომ გაითვალისწინო იმ გათვლით, რომ დიდს არაფერს არ აშავებს. ალკოჰოლის მიღებაც ხო აქვე ითევს ტესტოსტერონის დონეს, კი აქვე ითევს, ანუ ალკოჰოლი ხო თრგუნავს ამ ჰიპოთალამუს, ჰიპოფიზ და გონადურ ღერს, შესაბამისად აქვე ითევს ტესტოსტერონის დონეს, ასევე ტესტოსტერონის არომატიზაციას, ანდროგენებ, ესტროგენებად აძლიერებს, შესაბამისად ალკოჰოლის მიღება აქვე ითევს ტესტოსტერონის დონეს, ეს არის მართალი. ხო, რამეს წალოფო, მადლობა ინგასაც, მადლობა, მადლობა მოკლედ ყველას. ხო, კიდე იყო აქ თამარასაც მადლობა და კიდე იყო აქ კითხვა, კითხვები უფრო სწორად რამდენიმე, ანა მარიას კითხვაც იყო და უპასუხო მაგას. ესე იგი ხო, 30 გრამი, ეს იყო კიდე საინტერესო. 30 გრამი ცილის ათვისება შეუძლია ორგანიზმს ხო ერთ ჭამაზე. და ვთქვათ, წინა დღეს ვივარჯიშე, შემდეგ დილას 2 საათამდე არ ვჭამე, კუნთის აღდგენისთვის ცუდია ხო. ჯერს ერთი არის, რომ 30 გრამი ცილის ათვისება შეუძლია, ეგ მთლად სწორი ინტერპრეტაცია არ არის. უფრო კი რეკომენდაციებში რო წერია, აი 30 გრამი, როგორც წესი კუნთის აღდგენისთვის ის 30 გრამი საკმარისია ხოლმე. იმიტომ კი არ არის რეკომენდაცია, რომ 30 გრამზე მეტი ათვისება არ შეუძლია, არამედ როგორც წესი საკმარისია ხოლმე. თორე ორგანიზმს ზოგადად შეუძლია მეტისა 30 გრამისაც და 100 გრამისაც შეუძლია, უბრალოდ დროის ამბავია, ნელ-ნელა აითვისებს, იმ საათები მოუნდება, მაგრამ აითვისებს. თუმცა 30 გრამი რეკომენდაციაში არის ხოლმე, მართალი ხართ მაგაში, იმიტომ რომ ერთი ვარჯიშის შემდეგ როგორც წესი 30 გრამი საკმარისია კუნთის აღდგენისთვის. შემდეგ თქვათ, წინა დღეს ვივარჯიშე და დილის 2 საათამდე არ ვჭამე. ხო, ზოგადად რეკომენდირებულია, რომ ვარჯიშიდან 30 წუთიდან 2 საათამდე მიიღო ცილა იმისთვის, რომ ოპტიმალურად მოხდეს კუნთის აღდგენა. ანუ არა დილის 2 საათამდე, ანუ 30 წუთიდან 2 საათამდე, ანუ ეს შუალედი 2 საათის ფარგლებში. რა თქმა უნდა, ანუ არასასურველია კუნთის აღდგენისთვის, არასასურველია, თორე ისე დილს არაფერს არ დააშავებს ახლა, თუ დილის 2 საათამდე არ შეჭამ. ხო, მაგრამ თუ კუნთის ოპტიმალური აღდგენა გინდა, რა თქმა უნდა, ჯობია რომ ვარჯიშიდან 30 წუთში ჭამა. ხო, აკნეს გარედან ებრძოლო მაზებით და პარფიუმერით, პრაქტიკულად შეუძლებელია, ყველაფერი იწყება კუჭიდან და ღვიძლიდან, თუ გინდა დაამარცხო აკნე, აქაც საჭიროა შიდა დისციპლინა, ძველი ქართული გამონათქვამი საჭმელი უნდა იყოს, შენი წამალი და არა საწამლავი, ჩამოთვალოთ რა იწვევს აკნეს, შაქარი, გაზოვანი შაქრიანი სასმელები, ალკოჰოლის სასმელები, ნახშირწყალი. კი, ანუ მაგას ვიდეოში მქონდა ისეც ნათქვამი, მაგ ყველაფერზე, შესაბამისად თუ ვიდეოს მოусმინეთ, ეგ ყველაფერი ხელს უწყობს აკნეს, რა თქმა უნდა. ოღონდ მხოლოდ ეგრეს არა, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვინც ხელს უწყობენ კვებით, მაგრამ აკნე მაინც აქვთ. ანუ ეს დამოკიდებულია ჰორმონებზე, დამოკიდებულია კანის ტიპზე, დამოკიდებულია გენეტიკაზე, მაგალითად აკნე მკვეთრად გენეტიკურია, ასე რომ
რაც არ უნდა ვქვათ, ჩვენ ვთქვათ, რომ ნაწლავი მოიწეს რიგე, მხოლოდ ნაწლავის მოწეს რიგებით, აგნეს ვერ უშველი. ასე რომ გარეთა კრემებით საჭიროა. პარფიუმერიაზე, რა თქმა უნდა, ანუ პარფიუმერია არც მიხსენებია და არაფერ შუაში არა პარფიუმერია ამასთან, უბრალოდ პარფიუმერი უნდა, თუ იყენებს ადამიანი, უნდა იყოს არაკომედონური, რომ არ შეუწყოს აკნეს განვითარებას ხელი. ანუ ორივე საჭიროა. ჩემი ხედვა ეგ არის, რომ ანუ მე ვაფასებ თქვენს ხედვას, გეთანხმებით ნაწილობრივ საჭმელები და საკვები დიდი მნიშვნელობა აქვს ძალიან. ოღონ დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე მკურნალობასაც და მარტო საკვებზე არაა დამოკიდებული, იმიტომ რომ კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ აიქ არის დიდი გენტიკური კომპონენტი, დიდი ჰორმონული კომპონენტი და ეს და მაგ ჰორმონებს მარტო საჭმელი არ ცვლის. ასე რომ ხო, ჩემს გოგოს აწუხებს აკნე, დავიტანჯეთ, თუ რამე არსებობდა ყველაფერი ვცადეთ, ძალიან ბევრი არ აქვს, მაგრამ რთულია. საკვებს კი აბრალებს ხშირად და სულ არჩევს საკვებს. კი ბატონო, ხო, და აკნე ტრენტი ურჩიეს, თუ ცადეთო. ხო, ეს არის იზოტრეტინოინი, აბები, რაც ურჩიეს და ეგ არის ზუსტად, რაც გამოიყენება ხოლმე, როცა ვთქვათ სხვა მეთოდები არაეფექტურია ჯამში, იზოტრეტინოინით ხდება მკურნალობა. კი, მართალია. ხო, ოღონდ ეს ექიმის მეთვალყურების ჯობია, რომ იზოტრეტინოინით მკურნალობა მოხდეს, იმიტომ რომ ჯერ უნდა შეაფასოს ექიმმა, დერმატოლოგმა რა მდგომარეობა და შემდეგ და თან კიდე მაგალითად იზოტრეტინოინის დროს დაურსულება არ შეიძლება, მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან ყურადსაღებია. ასევე ღვიძლის ფერმენტების გადამოწმება სასურველი, ასე რომ ანუ დამოუკიდებლად მის მიღებას არ გირჩევთ, თუმცა აქვს ძალიან მაღალი ეფექტურობა. ხო, თამი თამისაც მადლობა დიდი, კიდე მადლობა The Film Origins, Film Origins მადლობა კიდევ ერთხელ. ხო, და ვახოს აქვს კითხვა, რომ ნუ კითხვა რა, კომენტარია უფრო ალბათ. სამეცნიერო კარიერა შეეხეთ წინა ვიდეოშიო და როგორ ავიტანოთ ყოველდღიური რუტინა და საათობით მეცადინეობა. ხო, თვით დისციპლინით რა, ეს თუ რაღაცა გაინტერესებს და თუ რაღაცა ძალიან გინდა, მაშინ უნდა დაჟრე და აკეთო რა, სხვა გზა არ არის და თუ საკმარისად არ გინდა, მაშინ ჯობია ისეთი რაღაცა აკეთო, რაც საკმარისად გინდა. ხო, ანუ ისე რომ გარედან ვიღაცა მოტივაციას როგორ წესი ვერ მოგცემს რა. თუ ძალიან გინდა, დაჟრებია გააკეთებ, თუ არ გინდა, არ გააკეთებ. ხო, მე მაგალითად ჩემთანაც მაგით ვეხმარ. ნუ არის რა თქმა უნდა ტექნიკები, ანუ ის არასწორი იქნება, რომ თქვა რომ ხა გინდა გააკეთე, მხოლოდ არ გინდა ნუ გააკეთებ, ეგრე არ არის, ანუ სწორხაზოვნად არ უნდა გავიგოთ რა თქმა უნდა. მაგალითად შეიძლება რაღაცა მინდოდეს, მაგრამ იმდან შეუჩვეველი ვიყო იმ რაღაცას, რომ მალე დავნებდე. ხო, ცოტათი დაიწყე. დაიწყე მაგალითად დღეში 5 წუთით კითხვით. 10 დღის მერე წაიკითხე დღეში 10 წუთი, კიდე 10 დღის მერე წაიკითხე დღეში 20 წუთი, კიდე 10 დღის მერე 40 და ასე, ან მცირედ დაიწყე და ახალ ზევით. მთავარია რომ დღე არ გამოტოვა, მთავარია კონსისტენტობა. მთავარია რომ მუდმივობა, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, მე მაქვს ცხიმიანი კანი, პირიქით სახე მაქვს ჩამშრალი და მაქვს ჩირქიანი აკნე. ხო, ნუ ჩირქიან აკნეზე გავაკეთებ ვიდეოს მომავალში, თუმცა ჩვეულებრივი მკურნალობა ახლმე მან ზუსტად ეს ბენზოილ პეროქსიდი გამოიყენება ჩვეულებრივ ჩირქიან აკნეზეც და მერე რა რო ცხიმიანი კანია, დამატენიანებლები შეგლიათ გამოიყენოთ, კანის დამატენიანებლები და ჩვეულებრივად რა, აი აკნეს მკურნალობაში რა მკურნალობასა ის მკურნალობა ინიშნება, უბრალოდ მასები გამოიყენეთ, არა გელი, რომ კიდე არ გამოაშროს უფრო მეტად კანი. ხო, კიდე ექიმი ბრძანებით ეს კითხვა. ხო, ან ბერჯერ მაქნა პასუხები მაგას, რომ განათლებით ვარ, კი ბატონო, და ისე ეს მედიცინა ძალიან მიყვარს. ბენზოქსიდს უფრო კარგი შედეგი აქვს თუ კლინ
კლინდამიცინის გელს ცხიმიანი კანისთვის და საშუალო დოზის გამონაკლისთვის უმეტესად ზურგზეო. Бензоксиди, ეს არის бенზოილ პეროქსიდი, იგივე ეგ უფრო ეფექტურად მიიჩნევა. Უფრო ეფექტურია. Თუმცა კლინდამიცინის გელის გამოიყენება ხოლმე, ანუ ორივე ეფექტურია, მაგრამ ზოგადად бенზოксиდი, бенზოილ პეროქსიდი უფრო ეფექტურად და უფრო უსაფრთხოდ მიიჩნევა ზოგადად. ხო, თუმცა შეგიძლიათ რომ თუ მაგალითად ესეთი არის ხოლმე, რომ მაგალითად ჯერეს ცადოთ თუ კაი შედეგი ექნება, მაშინ ჩაულებრო, თუ შედეგი არ ექნება, ცალოთ კლინდამიცინი, თუმცა როგორც წესი, კლინდამიცინზე უფრო ეფექტური არის бенზოილ პეროქსიდი. ხელების ტრემორზე რას გვეტყვითო? ხელების ტრემორი საინტერესო თემა, ამაზე შეიძლება გავაკეთოთ დღეს ვიდეო, თუ გაკეთებული არ მაქვს. ნახავ და ძალიან საინტერესო თემაა ეგ. უმეტესად არის ესენციური ტრემორი, განსაკუთრებით თუ რაღაცას აკეთებ და მაშინ გიკანკალებს, ეგ არის როგორც წესი ესენციური ტრემორი. წლებია პურის სოდას ხმარობ და ძალიან კარგი შედეგი აქვს. საუბარია ოფლის უნდა კი? ვიდეოშიც მაგაზე იყო საუბარი, რომ კარგი შედეგი აქვს. ხო, ეხლა ანა მარიას შეკითხვა იყო, რომ იზოტრეტინოინი თხანგრძლივი მკურნალობისას 60 კურნება აკნე, თუ არის შანსი, რომ კიდე დამჭირდეს ეს ძლიერი პრეპარატი ასეთი ხანგრძლივი მკურნალობა. ზოგადად, როცა მაგალითად იზოტრეტინოინით მკურნალობენ, აკნე რო გაქრება, იქიდან ერთი თვე გრძელდება ხოლმე კიდე მკურნალობა. იმისთვის, რომ ეფექტი იყოს ხანგრძლივი. ეს ერთი, ანუ ხანგრძლივობა დამოკიდებულია, ძირითადად არის ხოლმე 4-6 თვე, განსინა ზოგ შემთხვევაში ცოტა ნაკლები 3 თვე შეიძლება, მაგრამ საშუალოდ ეგრეა. ხო, ერთ ჯერადად მკურნალობის დასრულების შემდეგ ეფექტურობა აქვს 80% დაახლოებით, ან 80% შემთხვევაში არის კარგი ეფექტი. არის შემთხვევები, დაახლოებით 20% შემთხვევაში ისევ ხდება მკურნალობა საჭირო, კი, ოღონდ ალბათობა დაბალია მაგისი, თუმცა ზოგჯერ კიდე ხდება და აი მეორედ მკურნალობის შემდეგ როგორც წესი აღარ ახალმე საჭირო. მაგრამ რამდენიმე თვე ყველა შემთხვევაში უნდა გავიდეს ერთი მკურნალობიდან მეორე მკურნალობამდე. ანუ რო უპასუხოთ კითხვას, არის შანსი, რომ მეორე მკურნალობა საჭირო გახდეს, მაგრამ ამ შანსის პროცენტულობა დაბალია, ანუ დაბალი ალბათობით. როგორც წესი არ ხდება ხოლმე საჭირო მეორე მკურნალობა, როგორც წესი. ხო, და უკვე ამ მკურნალობის დასრულების მერე, ხო, მკურნალობენ ხოლმე რეტინოიდებით, კრემებით, რომ ახალი აკნეს წარმოშობას ხელი შეუშალონ და ანუ მის შემდეგ მკურნალობასაც მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ არ გახდეს შემდეგი, ან პრევენციას აქვს მნიშვნელობა, რომ შემდეგი ისევ იზოტრეტინოინით მკურნალობა არ გახდეს საჭირო. თუმცა თუ გახდება ხოლმე საჭირო, როგორც ვითხარით, კიდე ერთი მკურნალობის მერე, როგორც წესი, მერე აღარაა საჭირო. ან ძალიან მაღალი ეფექტურობა აქვს ორ კურს. ერთ კურსაც ძალიან მაღალი ეფექტურობა აქვს, მაგრამ თუ მეორე საჭირო გახდა, იმის მერე კიდე ძალიან მაღალია განკურნების ალბათობა. ასე რომ ეგ არის მაგ კითხვაზე პასუხი. ხო, და ის აუცილებელია, რომ ამ მკურნალობის შემდეგ ხელი შეუწყოთ კანს. ძირითადად ისევ ინიშნება ხოლმე რეტინოლის კრემები ადგილობრივად, აღარ დასალევი აღარ. ხო, მე ვხმარობ დიდი ხანია მას ინჯოი და კმაყოფილი ვარ, რეკომენდირებულია მუდმივად ინჯოი ვიხმარო, თუ ხანდახან ჩავანაცვლო რამეთი. ინჯოი, ვიცი, ეგ არის რაღაც ზეთებს შეიცავს, სცენარულ ზეთებს, როგორც ვიცი, და კი, ბევრი ადამიანი კმაყოფილია. არ არის რამე ჩანაცვლების საჭიროება, არ არის თუ კმაყოფილი ხართ მაგით, ანუ ორგანიზმისთვის ცუდი არ არის და თუ კმაყოფილი ხართ რატომ უნდა ჩანაცვლოთ. შესაბამისად, ხო, თუ ბუნებრივი მეთოდები გირჩევნით, რა თქმა უნდა, კი, რადგან ვისაუბრეთ, ხო, ეს ბუნებრივი მეთოდები შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ ეს ინჯოი კონკრეტულად ხა ამ შემადგენლობაზე დიდი კვლევები არ არის და ვერავინ ვერ გეტყვით, მაგრამ მის კომპონენტებზე არის კვლევები და უსაფრთხოდ მიიჩნევა ეს კომპონენტები და ხა
როგორც წესი არ უსაფრთხო, ხო მოკლედ ხანგრძლივ გამოყენებისთვის და არაფერი რამე სერიოზული ის არ აქვს. ხო, მარინას კომენტარი იყო კიდე, ესე იგი გალბატონი მარინა დიდი ხანია მეუბნება, მაგრამ გავეცე ამ კითხვას პასუხი, მაგრამ მაინც კიდე ვუპასუხებ, რომ ალბათ ვერ ნახა. თორე, ანუ ზუსტად წინა კითხვა პასუხის ვიდეოში ვიპასუხეთ თქვენ შეკითხვაზე, მოკლედ. ხო, და ესე კითხვა, რომ ან თქვენ გაქვთ მოყვანილი ორი სხვადასხვა მდგომარეობა, ერთი მაგალითად შებერილობა და ნაწლავების პრობლემები, ხო, ნაწლავების შებერილობის ამბავი და მეორე არის პულსი და წნევები. და თან გაქვთ მოცემული, რომ ანუ ეს წნევი მაქვს დაწოლი, ეს პულსი, გულის პულსი მაქვს დაწოლი მდგომარეობაში. ანუ იმდენი რამე გაქვთ ერთდროულად შემოტანილი, რომ უნდა დავყოთ. ერთი არის ნაწლავების პრობლემა და კუჭის პრობლემა, თუნდაც შებერილობის პრობლემა არის ცალკე პრობლემა. ანუ ეს ცალკე, ეს არ არის გულთან დაკავშირებული. პულსის ამბავი არის ცალკე და ეს წნევები კიდე, წნევებზე გიწერიათ, რომ ესე იგი, ანუ პულსი გივარდებათ, როგორც გიწერიათ, ან დაბალი პულსი გაქვთ. ეს დაბალი პულსი სრულიად შესაძლებელია გამოწვეული იყოს იმ წამლებით, რომელსაც სვავთ. აი განსაკუთრებით მაგალითად პაპაზოლს ვღებულობ, გიწერიათ, ხო? ანუ ეს რო ამბობთ პულსის შეგრძნება, ეს არის არითმია. არითმია შეიძლება გამოიწვიოს აი ამ წამლებმა, რომელსაც თქვენ სვავთ. მაღალი ალბათობით ეგ მაგის გამოა. უფრო მეტად სავარაუდოდ იქნება მაგის გამო. შესაბამისად, მე გირჩევთ, რომ რამდენი გაქვს წნევა მაგასაც გააჩნია, ან ვინ დაგინიშნოთ ესენი, რომ ანუ რისი მიხედვით დაგინიშნოს, თქვათ ეს პრეპარატები მაგასაც აქვს მნიშვნელობა. მე გირჩევთ, რომ უბრალოდ პირველ ეტაპზე, ანუ ეს პაპაზოლიც მოხსნათ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ როცა მაგალითად ამბობთ, რომ აი პულს გრძნობ, ეს ნიშნავს, რომ ეს არის არითმია. თუ არითმია გაქვთ, მაშინ პრეპარატის მიღება კიდე რომელმაც შეიძლება არითმია გამოიწვიოს, არის სასურველი, საერთოდ არა სასურველი. ასევე გირჩევთ, რომ ნოშპაცეც გიწერათ, მე მგონი როგორც მახსოვს, დროებით შეწყვიტეთ ესენი, ჯანსაღი კვება ეცადეთ, ფიზიკური აქტივობა ეცადეთ, წონაში კლება ეცადეთ, თუ ჭარბი წონაა, და შეხედეთ. ანუ როგორ იქნება, შეხედეთ მდგომარეობა. აი ეს პულსი იმის ფონზე, თან რო ამბობთ, რომ თქვათ მაღალი წნევა მაქვს და პულსი მაქვს ცოტა, ეს ძალიან საეჭოა, ხო? ზოგადად ესე არ ხდება. ზოგადად ხდება, რომ როცა წნევა არის მაღალი, პულსიც არის მაღალი. ეს ასეა, ზოგადად ესეა. როცა პულსი ვარდება, ეგ ნიშნავს, რომ რაღაცა ბევრ შემთხვევაში ძალიან რაღაცა პრეპარატი ამ პულს აგდებს, ასე რომ ამ პრეპარატებზე მაქვს მე ეჭვი, რომ თან ან ფაქტია, რომ ბევრ პრეპარატს ვსვავთ ძალიან. და აი ნელ-ნელა, ან ეს მაგალითად ნაღვენდენი რო გაქვთ ალკოჰოლი მაგალითად, ხო? გიწერიათ, რომ ალკოჰოლსაც ვსვავთ, ხო? ანუ რა იცით, რომ ეს გჭირდებათ, ანუ რატო გგონიათ, რომ თქვათ ეს გჭირდებათ? ხო, შეიძლება რომ მაგალითად მაწონი იოგურტი ჭამოთ და ამან დაარეგულიროს ბუნებრივად და ეს წამლებზე არ იყოთ, ხო? ანუ რატომ? თუ კონკრეტული დანიშნულება არსებობს ამის, ან კონკრეტული დიაგნოზი არსებობს, მაშინ კი ბატონო, მაგრამ თუ ეს არ გაქვთ, ან თქვენ მიიღეთ გააცვეთლება, რატო? ხო? ასე რომ, რა ვიცი, მითუმეტეს თუ ექიმთან წასვლის საშუალება არ გაქვთ, ეს პულსაციის შეგრძნება, პულსი, ხო? ძალიან ხშირად არის ხოლმე ასევე შფოთვის გამო. ეგ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ფოთვები, მითუმეტეს აი რომ ვერ იძინებ და მოსვენებული მდგომარეობაში უფრო ძლიერად გავ. ეს შეიძლება იყოს ფოთვები, ეგ კიდე შეიძლება ცალკე ამბავი იყოს. შესაბამისად, აი რომ შევაჯამოთ, ეს რამეს გირჩევდით მე, რომ ერთი რომ ამ ზედმეტწამლებს ნელ-ნელა ჩაანასვლეთ, თითო-თითოთი მოაკლეთ, მოკლეთ ეს ზედმეტწამლები. ჯერ ერთი ამოიღეთ, მე მეორე ამოიღეთ, მე მესამე. და ეცადეთ, რომ წამლების გარეშე იყოთ. საწმისმომნელებელი სისტემისთვის რას გააკეთოთ? იოგურტი და ანუ წონაში კლება ერთი, ანუ ცირემცირე ულუფები, მეორე ცხიმიანებს რომ მოერიდოთ, მნიშვნელოვან ცხიმიანებს, იმიტომ რომ აი ცხიმიანები არის, რომ უბრალოდ კუჩი დიდხანს ჩერდება, ტვირთავს ზედმეტას საწმისმომნელებელ სისტემას და ძალიან ძნელია ორგანიზმისთვის. ხო,
და ეს იოგურტი უშაქრო თუ იქნება მთლად კარგი მიიღოთ ან მააწონი ან კეფირი იმისთვის რომ საწმისმომნელებელი სისტემა მეტნაკლებად მოაწესიკოთ. რა თქმა უნდა სრულმარცვლოვანი რასაც შეჭამთ. სრულმარცვლოვანი უნდა იყოს პური, სრულმარცვლოვანი უნდა იყოს ბურღულეული და ესეთი რაღაცები. შემდეგი არის გულის ამბავი. გულის ამბავზეც ან მე ვფიქრობ რომ ეს მაღალი წნევა და დაბალი პულსი ერთმანეთს არ შეესაბამება. ეს არ არის უმეტესად ეს არ არის ლოგიკური. შესაბამისად მით უმეტეს თუ ექიმთან ვერ მიდიხართ ფიზიკური აქტივობით ნელ-ნელა ფიზიკური აქტივობა წონაში კლება ვარჯიშით გაიჯანსაღეთ ორგანიზმი და ნელ-ნელა ეს პრეპარატებიც მოხსენით მაგალითად ეს და რამხელაა კიდე წნევა ძალიან დიდი მნიშვნელობა ქან რო ამბობთ აი თქვა წნევაზე ვსვავ ამ წამას რამხელაა ამ მაგდროს წნევა რამდენია პულსი როცა წნევა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგებს ამიტომ აი ძალიან რთულია ეს ზეპირად რაღაცების თქმა მაგრამ ჯამში ეგ არის გამოსავალი რომ ნაკლები წამლებისკენ წახვიდეთ და მეტი მეტად ჯანსაღი ცხოვრება ეგ არის უფრო მეტად გამოსავალი და ან გულის ამბებზე რა თქმა უნდა სასურველია რომ გამოკლება ჩაიტაროთ რა მდგომარეობაშია გული და აი არითმკარდიოგრამის გადაღება იმიტომ რომ ანუ არითმები არის თუ არა როგორი არითმებია და რა იწვევს ამ არითმიას ეს რომ დადგინდეს ზეპირად წარმოუდგენელია მაგის თქმა ამიტომ როგორღაც ნუ კარდიოგრამა მაინც უნდა გადაიღოთ რა და ასევე გულის ანუ ერთი ვიზიტი მოგდეთ კარდიოლოგთან ყველა შემთხვევაში ღირს ყველა შემთხვევაში ღირს იმიტომ რომ ანუ ეს წნევები როგორია პულსი თქვა როგორია წამლის გარეშე პულსი როგორია წამლის გარეშე წნევები როგორია ეს წნევები გაძლევთ თუ არა სიმპტომებს ასევე რამდენად რეგულარული წნევები გაქვთ წონა როგორია ფიზიკური აქტივობა როგორი გაქვთ ანუ ერთი ვიზიტი ჯამში კარდიოლოგთან ძალიან კაი იქნება თუ ვერ ახერხებთ ნელ-ნელა დაიწყეთ ვარჯიში, დაიწყეთ წონაში კლება, თუ მე ჭარბი წონა და უბრალოდ დააკვირდით, თქვა, იმ პაპაზოლს რო არ დალევთ, პულსი როგორია მაგ დროს. იმიტომ რომ შეიძლება ეგ იწოდოს პულსის დაცემას. ეგ მნიშვნელოვანია. ხო. და კიდე რეები გვაქვს. ხო, ნუ ერთ მას არეკლამო ის დაწერა პოსტი, მაგრამ არ მომწონს მე ეს რაღაცები, ამიტომ წავშლი, იმიტომ რომ არ არის ეგ სწორი. ხო, ახლა რა შეიძლება დანარჩენებს, დანარჩენ საკითხებს, მოკლედ ახლა აქამდე რაც იყო დაგროვილი ამ დღეებში უპასუხე. მე მგონი არც ერთი არ გამომიტოვებია. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ლაიქეთ. თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ ეს დამეხმარება. ხო და შეკითხვები შეგიძლიათ დაწეროთ ხოლმე რამდენიმე დღეში ერთხელ უპასუხებ. მადლობა ყურადღებისთვის.